დასარტყმელზე აქ თოკო მივარდა და всё! ო! კაი ჩვენ ახლოს არის და გოლი! ვაიმე! ვახ, გამახა! ამოიღე ერთი. ერთი ამოიღე. ამოიღე. მოგესალმებით მეგობრებო, შოდა 1-1-ზე ფეხბურთი ბრუნდება საოცარი პროექტი, საოცარი ემოციებით და დღეს მეც მივიღებ მონაწილეობას მინდა რომ ეს ემოციები მივიღო, რასაც მონაწილეები იღებენ. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. თოკო მიიღებს ასევე მონაწილეობას, ჩვენი მხარდამჭერი თოქ სპორტი. გთხოვთ მეგობრებო, რომ გამოიწეროთ არხი, ვისაც ფეხბურთი გიყვართ, დაეხმარეთ ასეთ პროექტს განვითარებაში და დამიწერეთ კომენტარებში, რომელი კონტენტ კრეატორი გამოვიწვიო შოდა 1-1-ზე ფეხბურთში, ვისთან ისურვებდით რომ ვეთამაშო. ამ ეტაპზე კონტენტ კრეატორები იუთუბერი ან ტიკტოკერი, ნებისმიერი დაწერეთ და აუცილებლად გამოვიწვევ და ვითამაშებთ. და რაც მთავარია, ნებისმიერ თქვენგანს შეუძლია მონაწილეობის მიღება. ნებისმიერ თქვენგანს ვიდეოს აღწერაშია ლინკი, გადადით, შეავსეთ და არავის არ ვიცნობ, ეხა აქ ბიჭებს ყველა უცხოა, სულ უცხოები მოდიან. რა თქმა უნდა, ჩემი ნაცნობებიც მოდიან, მაგრამ ყველა აგზავნის და მივყვები რიგის მიხედვით. ნებისმიერ თქვენგანს შეუძლია მონაწილეობის მიღება. გენაცვალეთ და გთხოვთ, რომ გამოიწეროთ არხი და დაეხმაროთ პროექტს. ახლა კი შოდა 1-1-ზე ფეხბურთი დავიწყეთ. დღეს მეგობრებო წესები შეიცვლება და ორ გოლამდე იქნება პირველი ვინც გაიტანს ორ გოლს, ის იქნება გამარჯვებული, იმიტომ რომ მეც ვიღებ მონაწილეობას და მსაჯი ვერ ვიქნები და ორ გოლამდე უფრო რეალური იქნება. მოკლედ, დღევანდელი წესები ასე იქნება, ორ გოლამდე ორ გოლს ვინც გაიტანს პირველი, ის იქნება გამარჯვებული. ახლა კი დავიწყეთ. პირველი მეოთხედფინალი გიო და კახა. გიო, გაგვეცანი აბა. გამარჯობა. მე ვარ გიო, მე ძახიან ჩუგის. ვთამაშობ ამჟამად მასტერ ლიგას სამოყვარულო დონეზე და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო შოდას იმისთვის, რომ მომიწვია და მინდა მაქსიმალურად მივიღო სიამოვნება ამ პროექტში. ვუყურებ, ძალიან მსიამოვნებს და წარმატება მინდა ვუსურვო. შენ გენაცვალე ძმაო წარმატებები. მასტერს თამაშობ, ფორმაში ხარ? შედარებით კი. გენაცვალე ძმაო. კახა, გაგვეცანი შენც აბა. გამარჯობა, მე მქვია კახა. ვთამაშობ საფეხბურთო კლუბ არაგველებში. ეს არის მეოთხე ლიგა. არაგველებში თამაშობ. ვუყურებდი ამ ვიდეოებს, ამ პროექტს, ძალიან მომწონდა და მინდა რომ მივიღო ეს ემოციები, რა ემოციებსაც ვხედავდი მე და გამოვცადო საკუთარ თავზე რა. გენაცვალე ძმაო. რა პოზიცია ხარ? შუა ნახევარმცველი. წარმატებები, საინტერესო, მაგარი ბიჭები არიან დღეს და დავიწყეთ პირველი მეოთხედფინალი მეგობრებო. კახას შეტევა, წავიდა კახა. ნახოთ აბა ბიჭები. კახა ეგრევე გაუხტო და ბრავო! ნახე. ვახ, სერიოზული გოლი შემოგთავაზა. გიო, წავიდა. მშვენიერი გოლი ნახეთ და ნახოთ გიო რას იზავს, ოპა. ნახოთ აბა კახა მეორე გოლს თუ გაიტანს. თუ შემოგთავაზებს. დაცვა უნდა გიოს და ბრავო და მეორე შეტევას გოლი გაუტანა და ილოცავ ძალიან სწრაფად. გიო არა უშავს ძმაო. შემდეგი მეოთხედფინალი ნიკა და თოკო, თოქ სპორტის წარმომადგენელი, ჩვენი მხარდამჭერი სპორტული მაღაზია. ნიკა, გაგვეცანი. ერთხელ ნამყოფი ხარ შენ შოდა 1-1-ზე ფეხბურთში, მახსოვს? ვთამაშობ მოყვარულთა ლიგას. ფასკუნდში და მეორე გუნდში ფაველაში. ჩვენი გუნდი არის ბიჭების. ფაველა და ფასკუნდი ბაზარი არა. და პირველი ლიგისთვის ვიბრძვით. ფორმაში ხარ ესე იგი, მშვენივრად. კი. წარმატებები და თოკო, აბა შენ გითხარი ეხა, შენი შესაძლებლობები. მე ისე რამეს თამაშობ სადმე ეხა? არა, პროფესიონალ ფეხბურთელი არ ვარ და აი ვარჯიშობ და ვთამაშობ აი მოყვარულის დონეზე ჩემით რა, პროფესიონალ ფეხბურთელი. და დღეს რისი იმედი გაქვს აბა? შენი თქმა უნდა გამარჯვების იმედი, მიუხედავად იმისა, რომ არ ვარ პროფესიონალი ფეხბურთელი და მიწევს პროფესიონალებთან თამაში. მშვენიერი ძმაო, წარმატებები თოკო. დავიწყეთ მეგობრებო, აბა შემდეგი მეოთხედფინალი. წავიდა აბა ნიკა შეტევა, წავიდა. ნახოთ, თოკო და ნიკა სწრაფი გასვლა, კარგი იყო. თუ გავა დასარტყმელზე აქ თოკო მივარდა და всё, ბრავო და გახსნა ანგარიში, გახსნა. ყოჩაღ ნიკუშ. შეტევა, წავიდა თოკო შეტევა, ახლოს მივიდა ნიკა და კარგად არის თოკო, თან მაღალია და შეუძლია აქ ზურგით ამ. ბრავო, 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 ბრავო კიდე. აა, ვა, ვა, კარგი იყო, რო გასულიყო, საინტერესოდ განვითარდებოდა მოვლენები. ნიკას შეტევა. თოკოს დაცვა უნდა, არ უნდა გაუშვას ეხა გოლი. და ნახოთ რა შემოგვთავაზებს, ბრავო, გაექცა და გამახარა თუ გადაარჩენს, მაგრამ ვერ გადაარჩინა, გამახარა და მეგობრებო, შემდეგი წყვილი შოდა და დავითი. დავით, გაგვეცანი აბა თუ თამაშობს არ? კი, სულო ქოლიძის აკადემიაში ვვარჯიშობ ამჟამად, მომავლისთვისაც პატარა გეგმები მაქვს. და რა პოზიცია ხარ? შემტევი მარჯვენა. შემტევი მარჯვენა. ო, სერიოზული ჯახი გვექნება ეხა მე და დავით. და დავიწყოთ მეგობრებო, აბა ვნახოთ მეც როგორ ვიქნები. მოიცა? წამი? აუ, ისე ვაფშე რო არ გავხურებულ ვარ და არაფერი საერთოდ. დავაი, დავიწყეთ აბა. მე და დავითი. გაუხურებელი ვარ. წავიდა შოდას დებიუტი. ოპა. გოლ! კაი სისწრაფეში! კაი სისწრაფე! ვაიმე! გადახარ საწოხვები. წაღო დავით. წავიდა. ნახოთ. გამოძრავს სიტუაციიდან და ბოლომდე ბოლომდე თამაში. ნახოთ. იცავს გავს კიდევ დავითი. დავით, ჯენდასვა. მაგარი იყო ძალიან და აი იმაზე გავიარე, რა ტიპზე გავიარე უკვე. გაუხურებელი ვიყავი თან და ტიპზე გავიარე რა დავითი. ძალიან კაი ბიჭია და ახლოს იყო მოგებას. იყო რაც ეგ ხარ ხოძზე პირველი ნახევარფინალი. დავაი. აუ როგორ დამეჭიმა ჩემ. ძალიან მაგარი შეჯიბრი გამოდის და გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი, ვისაც ფეხბურთი გიყვართ, დაეხმარეთ და ვაჩვენოთ მთელ მსოფლიოს, რომ საქართველოში ფეხბურთი გვიყვარს. უყურებენ, მინდა კოლაბორაცია საზღვარგარეთაც და დამეხმარეთ თქვენთან ერთად. ეს არის სოციალური პროექტი, მეგობრებო. გენაცვალეთ. მოიწონეთ ვიდეო აუცილებლად. გადავდივართ ნახევარფინალებზე და პირველი ნახევარფინალია კახა, სერიოზული ძალა გვანახა და ნიკა. ვიწყოთ ნიკა შეტევა, წავიდა. პირველი ნახევარფინალი ნიკა და კახა. ორივე ძალიან მაგარი, სერიოზული ბრძოლები წავა აქ ეხა. და ვნახოთ. ბრავო, კაი გასვლა იყო. ბრავო, ბრავო და კახას შეტევა იქნება, კახას შეტევა წავიდა, კახას შეტევა. კახა ვნახეთ წეღან ძალიან მაგარი ბიჭია. ნიკას კარგია და არ ჩაუხტა და ბრავო! ბრავო! ნიკას შეტევა წავიდა. წავიდა. წავიდა ნიკა. ნახოთ. სერიოზული ნახევარფინალია, კაი გაგდება და შორიდან დარტყმა და ბრავო, ბრავო, გამახარ. წავიდა კახას შეტევა. ორიგი შეტევა. ო! გაიჩვენ. ახლოს არის და ეგო! სი! ბრავო კახა. რამდენი ვართ? უპირატესობაშია. არა ნიკა კაი დაცვა, ძალიან ო, რა კაი ჩვენებებია. ბრავო! ა მიულოცოთ კახას გამსახურებული გადასვლა. ნიკა, საღო, საღო, კაი იყო, ყოჩაღ და გამსახურებული გადასვლა კახას. კახა ფეხბურთელია ძმა. კახამ მშვენიერი პერფორმანსი გვაჩვენა და მე მგონი უკვე რომ შანსები გამოიკვეთა კახასი. და ვნახოთ აბა. გამოიწერეთ გთხოვთ მეგობრებო, არხი გამოვიწეროთ, მოვიწონოთ ვიდეო. მე და ვაჟიკო ვართ ეხა, ხო? აჰა, თოკო, აუ, ფეხი მაინც გავწელო ცოტა ჩემი. გავიჭიმე. შემდეგი ნახევარფინალი ვაჟიკო და შოდა და ვაჟიკო ეგრევე გადავიდა ნახევარფინალში, იმიტომ რომ მისი წყვილი არ მოვიდა, მის წყვილში ვინც იყო და ვაჟიკო, გენაცვალე ძმაო, გაგვეცანი? ვაჟა, რავი, ლიახში ვითამაშობ, გაგრაში ვიყავი ადრე და პოზიცია როგორ ნახევარმცველზე ვთამაშობ. ნახევარმცველი, შემტევი. ორივეგან ვთამაშობ. ეგრევე ისინი შემხვდნენ მეც რა. მებრძოლი და ისეთი ყოველმხრივ განვითარებული რომ უნდა იყო ნახევარმცველს, ეხლა ყველაფერი უნდა შეგეცნო. წარმატებები ძმაო, გენაცვალე და დავსხებთ ეხლა მე და ვაჟიკო შემდეგ ნახევარფინალს და ფინალში კიდე კახა არის და რავი, მაგარი ბიჭია ძალიან რა. წავიდა. წავიდა. შოდა და ვაჟიკო. ვაჟიკო შეტევა პირველი მეგობრებო. აი ბიჭო, ნუ მაბნევ ამ სქილებზე, ვეღარ ბიდი. შოდა, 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 შოდა. ახ ბიჭო, რა ბურთს მიღებ ძმა? მეორე ბიდი შეტევა. პოზიციაზე გასვლას. გახურდა ვაჟიკო. მაგრამ არ აცლის, არ აცლის. წავიდა შოდას შეტევა. წავიდა ვაჟიკოს შეტევა. წავიდა ბიდი. ჯამილა, სად გამოდიხარ, ბრატ? წავიდა მორიგი შეტევა კიდევ ერთხელ გაყვეთილად იცავს. აუ რა დაიღალა, დაიღალა უკვე დაღლა. ბიჭო, წერან ქარმა გამაჩერეთ. წავიდა. ბიდი აბა. შეიძლება ეხა. მორიგი შეტევა. ბიდი, ბიდი. ჭარბი. ნახეთ, როგორ კარგად წინა მაგრამ დარტყმა იყო ცოტა არა ნახოთ, თუ მოაღებს ვაჟა ძალიან კარგი თავდაცვალი წრეებში ვარ და მაგრამ ბურთი მაინც ვაჟას ფანტასტიკა. გილოცავ ძმაო, სავ, კაი ხო. კარგი. გამახარ ისრაფილი, გამახარ. დავიბრიდე რა. მშვენიერი ბიჭია, ჯანზია და ფიზიკამ თავის იქნა. ულოცავ დავითს გადასვლას და კახა და დავითი ფინალი. ეპიკ მომენტი იქნება შოდა ერთ ერთზე ფეხბურთში, მეგობრებო. გამოიწერეთ არხი და დაგვეხმარეთ განვითარებაში. შოდა ერთი ერთზე ფეხბურთის დღევანდელი შეჯიბრის ძალიან მაგარი ფინალი, მეგობრებო. კახა და ვაჟიკო დამსახურებული წავიდა სერიოზულ თამაშს ველოდები, ორ გოლამდეა მეგობრებო და დავიწყოთ ვაჟიკოს შეტევით. ნახოთ. ვაიმე! კახას შეტევა, კახას სწრაფი, ენერგიული შეტევა. წავიდა, ბრავო და ო! ო! წავიდა ვაჟიკო. დახურებულია ვაჟიკო, კარგად არის, შეუძლია. შეუძლია მეგობრებო ვაჟიკოს. აა და ბრავო, ბრავო. წავიდა კახა. ბრავო, მშვენივრად და ბრავო! წინა იმაზეც დაგვანახა. კარგად კი ფინეს, ბრავო! ოჩა, ოჩა. წავიდა კახა! წავიდა! კარგად შევიდა და ბრავო! მიულოცოთ კახას დამსახურებული გამარჯვება. ოჩახ, ვაჟიკო, გენაცვალე, ძმაო, კაი ბიჭი ხარ. ბრავო, ბრავო, კახა აშკარად ფავორიტი იყო, კახა პირველივე თამაში გვაჩვენა და გავაჯილდოვოთ მეგობრებო. დღევანდელი შოდა 1-1-ზე ფეხბურთის ძალიან მაგარი შეჯიბრის საოცარი ემოციებით გამარჯვებული, დამსახურებული ნამდვილად კახა, მიულოცოთ მეგობრებო. დამსახურებული კახა. გილოცავ ძმაო. მართლა კარგად წარმოაჩინე თავი. დღევანდელ გამარჯვებულს დაასაჩუქრებს თოქ სპორტი, თოკო 150 ლარიანი ვაუჩერით, დამსახურებული და რაც გესიამოვნება მიხვალ მაღაზიაში და შეიძენ მოკლედ წარმატებები კარიერაში. შენი ემოციები გაგვიზიარე შოდა 1-1-ზე ფეხბურთზე დღევანდელ დღეზე. ძალიან მომეწონა ეს პროექტი, ეს ემოციები მინდოდა რომ გამომეცადა, რო უყურებდი. საინტერესო ემოციები ჩანდა, მოვედი და ძალიან ვისიამოვნე ამ ემოციებით, განსაკუთრებული ემოციები იყო ჩემთვის, მაინტერესებდა ძალიან მართლა და წარმატებებს ვუსურვ ამ პროექტს და ამ იმას. გენაცვალე წარმატებები ძმაო. ვაჟიკო, შენც გაგვიზიარე მეორე ადგილოსანი. კარგად წარმოაჩინე თავი ძალიან. რამდენი წლის ხარ? 17 წლის. 17 წლის ხარ? ო, ახალგაზრდა ბიჭი ძმაო. გენაცვალე და როგორი ემოციები იყო, როგორი კარგი იყო ძალიან, მომეწონა, კარგი პროექტია, წარმატებას ვისურვებ და დამსახურებულ გამარჯვებას ვულოცავ კახას რა, კარგი. ო, უკეთეს კონდიციებში იყო და მადლობა და მე შენ მაჯობე ძმაო და ყოჩაღ და წარმატებები აბა. მეგობრებო, გთხოვთ გამოიწერეთ არხი, დაგვეხმარეთ განვითარებაში და ნებისმიერ თქვენგანს შეუძლია მონაწილეობის მიღება. ვიდეოს აღწერაშია ბმული, გადადით, შეავსეთ, გამოაგზავნეთ. აბა დროებით.